ზამთარმა ცივმა და შამპარავმა კვლავ მომისია თეთრი ფიფქები და კვლავ მიყვარხარ, თუმცა ის რაც ვიყავი ან დავიქნები და იქნებ ჯობდეს გაიხსნას ფშული, გულმა დაენა მაიძრავს ლუქი, ბოლო უჯრამდე შეისვას ცხრილი, ბოლო კუნძულზეც მიადგეს შუქი. იქნებ სიზმარია, იქნებ პეპლია, გულში ბზარია, მაგრამ წვიმს შუქი. იქნებ ბედი არა, იქნებ ბედის წერა, სულში ცეცხლია და აჩაქრება. იქნებ გჭირდება მესამე კაცი, საჯულისა და მკურნალის მსგავსი, ამ ტანჯველ გრძნობას რომ დასდოს ღვაწლი და მისცეს სახელს, სახელიც, ფასიც. იქნებ პეპლია და არა ღალფი, იქნებ ლოდია და არა სვეტი, იქნებ მსხვერპლია და არა კერპი, ბედის წერაა და არა ბედი. არ გამოჩნდება იგი გარედან, მაგრამ არსებობს, უტყვი და ურჩი, როგორც ფორმულა ან მარგალიტი, გამომწყობეული ცეცხლგამძლე ყუთში. განცილულია ის, როგორ იცი, მუცლიდან დახვა გიჟის ხალათი, მისთვის უცხოა ვალე და ფიცი, რადგან არ იცის რა ღალატი. ჩვეულებრივი ტანჯვით დავნებით ვერ იბოგინებს ამ ქვეყნად იგი, რადგან მთოვარე დავცელით მთებით, აპატარავებს ყველაფერს ირგვლივ. მაინც ისე აგზაც და ჯაპანიც და გვერდით მიწევს მეძვის ტოტივით, სანამ ახურავს ცხელი საბანი გაურკვევლობის და მოლოდინის. იქნებ სიზმარია, იქნებ პეპლია, გულში ბზარია, მაგრამ წვიმს შუქი. იქნებ ბედი არა, იქნებ ბედის წერა, სულში ცეცხლია და აჩაქრება. იქნებ პეპლია და არა ღალფი, იქნებ ლოდია და არა სვეტი, იქნებ მსხვერპლი.